გისმენთ. მიხვედი ადგილზე. კი, ადგილზე ვარ. ზად არის ყველაფერი. წინასწარ მინდა გაგაფრთხილო. ეგ მანქანა უბრალო მანქანა არ გეგონოს. იაპონური სიზუსტით აწყობილი მონსტრია. ამიტომ შეცდომებს არ პატიობს. დამშვიდი ძმაო, შენ უბრალოდ მითხარი სადასმელოდება. კარგი. თავს აღარ მოგაწყენ. პარკინგის ბოლო სართულზეა. გასაღები წინა ბამპერი საჰაერო შიდევს. უბრალოდ ერთს დავამატებ. ეგ მანქანა 1000 პლუსია. აბა შენიცი. სოროკის მერე რამ უნდა გამაკვირვოს. Opa! მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით ისევ და ისევ მორიგი ვიდეოთი და წარმოგიდგენთ GTR R95 1000 პლუსი. ჩვენ ავტომობილს დღეს აუცილებლად მთაშიც გავტესტავთ, აუცილებლად ბანზეც გავტესტავთ და 100, 200, 200, 250-ს გავზომავთ და ამისთვის რა გვჭირდება საწვა. წავიდეთ ახლა პორტალზე, ჩავასხათ სუპერი, მერე უკვე მიქსი სუპერი და პლუს სპირტი ბანზევე გავაკეთოთ და თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი, დააკომენტარეთ, გადააზიარეთ, არ გადაახვიოთ, რადგან ძალიან მაგარი ვიდეო გელოდება წინ. წავედით. ჩვენ როგორც ყველა ჩვენს მანქანაში ვასხამთ სუპერს, ვასხამთ პორტალის სუპერს და რა თქმა უნდა, ჩვენ GTR-თაც გავტესავთ 100-ს და Vaevo-ი მაქვს უკვე სპირტ ნარევს. ნაზავს, ბანზევე შევაზავებ თქვენთან ერთად დაელოდეთ ვიდეოს, არ გადაახვიოთ, მანამდე გამოიწერეთ ჩვენი არხები, გამოიწერეთ პორტალის სოციალური ქსელები და ჩვენ ძალიან ბევრ მაგარ ვიდეოს შემოგთავაზებთ პორტალთან ერთად. მოდი GTR-ის პატარა ისტორიასაც გადავხედოთ და გეტყვით, რომ 1979 წელს დაიწყო Nissan GTR-ის ისტორია. პირველი GTR-ია, რომელმაც Skyline-ის სახელი დაკარგა, ასევე 18 წელი იწარმოებოდა და დამერწმუნებით, რომ სპორტული ავტომობილისთვის ძალიან ბევრია, მაგრამ 2025 წელს GTR-ის წარმოება გაჩერდა, მაგრამ Nissan-მა დაუკვირდა, რომ GTR-ი აუცილებლად დაბრუნდება ახალი თაობით. რატო ქვია Godzilla, ანუ რატო შეარქვეს Godzilla? ეს ავტომობილი იაპონიიდან ჩამოსული ევროპულ და ამერიკულ მანქანებს ანადგურებდა როგორც ტრეკზე, ასევე დრაგზეც. ავსტრალიელმა ჟურნალისტებმა ზუსტად ამიტომ შეარქვეს Godzilla. ბევრს გონია, რომ ამ მანქანაში უნდა იდგეს 8 ცილინდრიანი, მაგრამ რატომღაც იაპონელებმა V6 აარჩიეს და ჩემი აზრით, კარგიც გააკეთეს, იქიდან გამომდინარე წონის გადანაწილება V6 იდეალური აქვს, შიგნით შეწეული დგას, კოლოფიც თავისთავად უკან დააყენეს ხიდთან ერთად არის და ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო გადაწყვეტილება მიიღეს კონკრეტულად ამ მოდელში V6-ის ჩადებით. რადგან შევეხეთ ძრავს, რამოდენიმე სიტყვას ძრავზეც გეტყვით და მოდი ახლა გადავიდეთ, დავათვალიეროთ ძრავის შიგნით რა ხდება და რამოდენიმე პატარა ისტორიასაც მოგიყვებით. 3.8 ლიტრიანი VR38 DT V6 ტიპის ძრავია და კონკრეტულად ამ GTR-ის არა.
და ყველა GTR-ის ძრავი აბსოლუტურად იწყებოდა ხელით. თითოეულ GTR-ის ძრავს ყავდა ერთი ოსტატი, რომელიც თავიდან ბოლომდე აწყობდა ამ ძრავს და შემდეგ თავის სახელ და გვარს პატარა ბირკით აი ამ ადგილას აკრავდა. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ყველა GTR-ის ძრავს ყავს თავისი ოსტატი. აკუმ ოსტატს ეძახდნენ ამ ადამიანებს. ტუნინგის პოტენციალი ძალიან დიდი აქვს. სტოკ ტურბოებზე ჩვეულებრივად შეუძლია 650 700 ცხენი ამოიღოს. ანუ stage 1-ს რასაც ვეძახით, stage 2-ზე უკვე შეგვიძლია ტურბოებით შევცვალოთ და გაუხსნელი ძრავი 1000 ცხენს ჩვეულებრივად იღებს. მაგრამ თუ უფრო მეტი გვინდა, უნდა გავხსნათ ძრავი, გავაკეთოთ განკოვანი ნაწილებით ავაწყოთ და 1200-დან 1600 ცხენის ძალამდე შეგვიძლია მივიღოთ, მაგრამ ასევე შეგვიძლია ავაწყოთ დრაგისთვისაც 2000 და 2500 ცხენიანი ძრავები. არაერთი GTR-ები დადის მსოფლიოს მასშტაბით და უმეტესად ამერიკულ სიტუაციას ავიღებ ამერიკულ დრაგებს, იმიტომ რომ ამერიკა ზოგადად დრაგით არის ცნობილი. ძალიან ბევრი GTR-ი შეგვხვდება, რომელიც არის 2500 და 3000 ცხენი ძალა და 402 მეტრს 6-იანებში და 5-იანებში დადიან დღესაც კი. რადგან შევეხეთ 0-ას და საუკეთესო დროს, გეტყვით, რომ GTR-ს კოლოფი აქვს GR6, ანუ 6 სიჩქარიანი dual clutch-ი. ამაზეც აყენია ჩვეულებრივი DCT, როგორც F80 M3-შია, M5-შია და ესე შემდეგ. ეს კოლოფი მდებარეობს ხიდთან ერთად, ანუ ხიდთან ერთად არის კოლოფი, ანუ ერთ კოჟუხშია ყველაფერი მოთავსებული და სანამ კოლოფის პრობლემებზე გადავალთ, მანამდე გეტყვით, რომ ზუსტად ამის დამსახურებაა, რომ 0-100 აქვს საუკეთესო, ანუ ლანჩ კონტროლის დროს ძალიან მაგრა ეჭიდება და წონის გადანაწილება აქვს უმაღლეს დონეზე. სანამ ამ ლამაზმანის პრობლემებზე გადავალთ, მინდა გაგაცნოთ კაორის აკრა, რომელიც უზრუნველყოფს აი ესეთ სისუფთავეს კაპოტ შიგნით და რაც თავარი არ აზიანებს კაბელებს, შტეკერებს და არ ალაქავებს დეტალებს. უბრალოდ დაასხამთ და მშრალი ნაჭერი ჩვეულებრივად მოწმინდავთ. ასევე, ვისაც ცუდი სუნელი გაქვთ მანქანაში, შეგიძლიათ კლიმაფრეში კაორის გამოიყენოთ, უბრალოდ გახსნით, აი ამ კნოპკას დააწვევით, კონდიციონერს ბოლო დონეზე ჩართავთ, სიცივეს დაუწევთ ბოლომდე და 15 წუთის განმავლობაში კლიმატ ჩართული, კარები დახურული, დატოვებთ შიგნით. ამის შემდეგ აღარ გექნებათ ცუდი სუნი მანქანაში და წელიწადში ორჯერ უნდა გამოიყენოთ. ასევე მანქანის გარეცხას თავიდან ბოლომდე რომ მორჩებით, ყველაზე მეტად რა ამშვენებს საბურავების გასაშავებელი, ანუ საბურავი როცა გაშავებულია და იდეალურად გამოიყურება მანქანაზე, ყველაზე ლამაზი შესახედია და შეგიძლიათ კაორის ბოლდი გამოიყენოთ, მეგობრებო. მე ამ ყველა პროდუქციას ვიყენებ და ძალიან კმაყოფილი ვარ. მიდით კაორში, ახსენეთ კაორი X ბუბუ და 10%-იანი ფასდაკლება გექნებათ ყველანაირ პროდუქციაზე, მეგობრებო. ეხლა კი გადავიდეთ პრობლემებზე. ყველა ავტომობილს თავისი პატარა ნაკლი აქვს. ამ კონკრეტულ ავტომობილს პატარას ვერ დავარქვევდი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაკლი აქვს. 2007 წელს ამის კოლოფის პრობლემა რო დაიწყო გამოსვლის დღიდან, რავი, Nissan-მა შეწყვიტა GTR-ის წარმოება და დღესაც პრობლემად დარჩა. ახარჯა 30000-ებს, 40000-ებს და მაინც პრობლემა აქვს. ეგ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, გადაჭერელებულია ინტერნეტები, YouTube-ები და რავი, ყველაფერი ჯანდაბა და ოხრობა. რაც შეეხება ტურბოებს, ზოგადად ტურბოებსაც გარბენზე ამის ტურბოები რატო ცდება ეგრე ძალიან არ ვიცი, მაგრამ BMW-ში არა ეგრე. ხშირად იწყებს ზეთის ჭამას რა და დიდ გარბენზე აუცილებლად ჭირდება ტურბოების დასერვისება, ან ტურბოების შეცვლა და მსგავსი სიტუაცია. ვისაც GTR ყავს, დარწმუნებული ვარ, ეცოდინება, რომ ეგ პრობლემები არის. რაც შეეხება სვეჩებს, ჩვეულებრივ მანქანასთან შედარებით, რატომღაც ამ კონკრეტულ მოდელს GTR სჭირდება სვეჩების ხშირად შეცვლა, რადგან ოდნავ ჩაერევი თუ არა, წნევას აუწევ თუ არა, ბუსს ძალიან მალე იწყებს სვეჩების გაფუჭებას და ხშირად უნდა ვაკონტროლოთ სვეჩები და ხშირად უნდა უცვალოთ. ასევე პრობლემები აქვს ბაბინებზე. როგორც კი წნევას აუწევ და ტუნინგისკენ წახვალ, ეგრევე თუ რომელიმე ბაბინაა გაფუჭებული, ეგრევე თავს გამოიჩენს და შესაძლებელი იქნება ეგეც და ხშირად ჭირდება, მეგობრებო, GTR-ს ზოგადად სვეჩების და ბაბინების შეცვლა დიდ დატვირთვას. სხვა ძრავებთან შედარებით, ზეთის მოხმარებაც საკმაოდ ცოდნია. მე მეგონა ერთადერთი ძრავი იყო ვეათი, რომელიც ზეთს ჭამდა და მეორე ყოფილა GTR-ის. რა ვიცი მე, GTR-ი ყავს და კიდე ზეთს ჭამდეს, ვის გაუგია. მაგრამ უყურე რა ხდება, მეგობრებო,
ყველა მოდელში რაღაცა პატარა წუნები არის. რაც შეეხება GT-R-ს, როგორც კი პატარა ტუნინგისკენ წახვალ და კოვანს აწყობ თუ არა აწყობ, კოვანს არ აქვს მნიშვნელობა, როგორც კი აგრესიულ სიარულს დაიწყებ, იდრაგავებ ტრეკზე შეხვალ, ეგრევე ზეთის დონე იწევს ამაზეც და ზეთს ჭამს რა და მოკლედ GT-R-ი ვისაც ყავთ და აგრესიულად დადიხართ, ზეთის დონე ძალიან მალ-მალე აკონტროლეთ. არ შემიძლია არ შევეხო გაგრილების სისტემას, რადგან როგორც კი ტრეკზე შეხვალ ან დრაგზე დადგები და ერთ-ორ გაიდრაგავებ, ეგრევე გაგრილების სისტემა ვაფშე აღარ მუშაობს ამ მანქანის და ჩემი პირადი რჩევა იქნება მეგობრებო, რადგან კოლოფი უკანა აქვს, ნუ ხიდი ისედაც უკანა აქვს და უკანა აქვს და ძრავი V6-ია, გინდა არ გინდა, მაინც ცხელი მანქანა, მით უმეტეს თუ ტრეკზე დადიხართ, გაგრილების სისტემა ვაფშე დაუცვალეთ ხიდის გაგრილების სისტემაც ასევე დაუცვალეთ კოლოფის, წყლის, ძრავის, ჰაერის და რაც შეიძლება მაქსიმალურად გაგრილების სისტემით გადატენეთ ეს ავტომობილი, რადგან ძალიან მაგრად ცხელდება ტრეკზე და დრაგზე რო იცოდეთ რა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ლუსო ჯორჯიას, რადგან ქართული YouTube-ისთვის საშუალება მოგცა რომ გადაგვეღო GT-R E95 1000 პლუსი ცხენის ძალით. GT-R არის მანქანა, რომელმაც დაამტკიცა, რომ სუპერკარი მხოლოდ ფასით არ განისაზღვრება. იაპონელებმა შექმნეს ავტომობილი, რომელიც არწლეულობის განმავლობაში კონკურენციას უწევდა Ferrari-ს, Lamborghini-ს, Porsche-ს, McLaren-ს და დღემდე ერთ-ერთ საუკეთესო პლატფორმად ითვლება როგორც დრაგისთვის, ისე ტრეკისთვის. ეხლა კი გადავიდეთ ბანზე. გავტესტოთ 100-200, 200-250, რადგან დარწმუნებული ვარ, თქვენც ამას ელოდებოდით როგორც მე. წავედით. Somebody give me a blanket, anemic so I cannot take it. Alaska, my watch, someone baked it. He got an egg on his head, so I bacon. Put on my switch and the lot turned to vacant. Told me to freeze my ass already waiting. Flicked on my wrist and I started shaking. Too iced out. Somebody get me a blanket, anemic so I cannot take it. Alaska, my watch, someone baked it. He got an egg on his head, so I bacon. Put on my switch and the light turned to vacant. Told me to freeze my ass already waiting. ჩამოვედით მეგობრებო. წერონის ბანზე ვართ და ეხა მე დავიხმარებ ტელეფონს და მალევე გავარკვევ თუ რა მაპზე რა ცხენის ძალა არა. ანუ რა მაპზე რა ბუსტი გვაქვს. მაპ 1 არის ჩვეულებრივი დაბალი წნევა, სავარაუდოდ. სადღაც 15-16 PSI. ამ მაპით არ დავაჭერ, იმიტომ რომ არ ვაწვალებ, არც მაინტერესებს გეითის წნევაზე რა დროში გაივლის და მაპ 2 არის სუპერზე. ხოლოდ მაღალი ბუსტი. სავარაუდოდ იქნება მარტო ბენზინზე 25 PSI შეიძლება არც, იმიტომ რომ 3 და 8 ძრავი რადგანაც არის აბიომი დიდი აქვს რა. და არ ჭირდება ბევრი წნევის ჩაბერვა, ბევრი ცხენის დასადება და ჩემი აზრით აქ უფრო 20-21 PSI იქნება. მე ხა რაც მაქვს, აი აქ არის ჩამონათვალი მაპების და დავაჭერ ბენზინზე არის მაპ 2 გაწურული სუპერზე და ვნახოთ გაწურულ სუპერზე, ბენზინზე 100-200 რამდენში გაივლის GT-R-ი. ამის მერე მოდის E15, E25, E40, E50 და E85. E85-თან ერთად არის მე-6 მაპი E60, E85 და სავარაუდოდ ამის შემდეგ მაპს უკვე დავაჭერ E85-ს, რადგან ეხა 8 მაპია და 8-ს ვარ დავიწყებ ტესტებს, რომელი მაპი რა დროში დადის. ჩემთვის საინტერესოა და თქვენთვის დარწმუნებული ვარ სუპერზე მაქსიმალურად რამდენში გაივლის 100-200 და ბაევოი მაპი რაც არის გაწურული E85-ზე რამდენში გაივლის 100-200 და მოდი ეხა ყველამ ერთად ვნახოთ GT-R-ი სუპერზე 100-200 რამდენში გაივლის. წავედით? 3-დან 70-დან და ბიჭო რაღაცა მძიმედ წავიდა 100-ს გაიარა 7-8-ში. რავი 6-იანს მაინც ველოდებოდი, ტურბოები აყენია. საწვავის სისტემა აქ და აქ. კოლოფი გაკეთებულია. მოდი ერთ მეორედან ვსწი რა. იმიტომ რომ ბუსტი არ გავიდა. შვიდი 8-ში გავიარეთ ის. კაი, ერთს აგე გავტესტა. ხოძე ხარ?
აზრი არ არის. ეხა E85 გავუშვათ და ნახოთ 100-200 რამდენში გაივლის. ეხა ჩემთვის თავარია E85-ზე რამდენს დაწერს რა? 100-200. მაგ ცადა დედამიწა ეგრე უნდა განსხვავებებოდეს წინა წასვლა და ეხლანდელი წასვლა. $5.02. თან შენზი ხარ ეხა შენ რო არ იჯდე სავარაუდოდ 4.8 რა. მაგრამ საკაიფოდ რო 4.8-ში დადის. თალღაც 800-მდე ექნება რა სავარაუდოდ. საბურავზე ცოტა მეტი. თან ცხელა. DA არის 850. დავედით? ეგა მე მგონი ეხა უკეთეს დროს დაწერდა 5.1 სტაბილურად დადის ანუ 0.1 პირიქით მოიმატა რა სალონში როგორ ვზივარ რავი მომწონს რა კაია რეკარო საკაიფოდ ჩამჯდარი მორგებული ჩემი ზომა რეკაროდებს ზუსტად შენც იმენა საკაიფოდ ხო მეც იმენა ჯიგრულად ვარ სალონზე ბევრს ყურადღებას არ გავამახვილებ იქედან გამომდინარე რომ იაპონელებს არ ევასებათ კომფორტში გულის დახარჯვა შესაბამისად 2012-იანი იქნება თუ 2023-იანი მატერიები და პლასმასები ერთი და იგივეა მაინც გამოყენებული შიგნით. რაც შეეხება რაც ყველაზე მეტად რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება 2021 წლიანია ეს GTR-ი და მონიტორი. საშინელება აი 10 წლის უკან ჩინური ტელეფონები რო იყიდებოდა აი და ის საშინელი ეკრანი რო ქონდა ზუსტად იგივენაირათა აქაც რა. ვაფშე ეს მონიტორი საერთოდ GTR-ში არ მჭირდება. ამის ნაცვლად რამე Tesla-ის CD რამე იდგას დისკს ჩააგდებ და პროსტა შორგზაზე მუსიკას მოусმინო უკეთესია ვიდრე 2021 წლიაში ეს მონიტორი იყოს. ზადნიში რო ჩააგდებ და ზადნი კამერა ჩაირთვება, იქ ვაფშე საშინელება ხდება, მარიო იჩიტება თავისი იმეებით, რა ქვია, მალახები, ტეტრისი და რავი ყველაფერი ჯანდავა და ოხრობ. უწუნებ 2021-იან GTR-ს მონიტორს დალშე რული იდეალურია მომწონს კარგი ზომაა ემის რულს წააგავს ყველაფერი ისი აქვს შიფტერებიდან დაწყებული ყველაფერი განლაგება კნოპკები რაღაცა დაგირეკავენ პასუხი ავტოპილოტ ყველაფერი იდეალურადაა მომწონს ეს ყველაფერი და ყველაზე მაგრად რაც მომწონს მაჩვენებელთა დაფაა რა აი ეს ტახომეტრი აბაროტები რა შუაში როა მენა მაგარი მსიამოვნებს და რავი BMW-ს რო შუაში ყოფილიყო იდეალური იქნებოდა ერთადერთი აი ეგ სიამოვნებს ყველაზე მეტად რომ ტახომეტრი შუაში დგას და აი წარმოიდგინე აი 3 წამიანი და 2 წამიანი მანქანა ყავს 100-200-ში რა და გვერდზე რო გიწევს შეხედვა რომ სწრაფად უნდა მოასწრო 3 წამში უნდა მოასწრო 2-ჯერ 3-ჯერ სიჩქარის გადართვა და გვერდზე რო გიწევს აი რულის ეს ცოტა გიმალავს რა მაგ ტახომეტრის ჩაწურულ ადგილებს 7000-8000 RPM-ებს მაგრამ აქ იმენა შუაშია და სუფთა სპორტულათაა რა და ძალიან მაგრამ მომწონს. ბიჭო, ეხა ამას კიდე ის უნდა რა. სპირტის დამატება, ეხა დავამატებ სპირტს. დიოს ხო აქვს მანქანაში. 85-ს გავხდი რა. ბიჭო, მაგარ მუღამში შევედი. ეხა მარტო გავივლი 2-ჯერ დავაჭერ. ერთად ვნახოთ 100-200 რამდენში გაივლის, წესით 4-6 4-7 უნდა დაწეროს რა. აწყობილია, კიდევ ერთხელ გეუბნები 1800 აუ ჩემიანა 40-45 კილო იქნება ეს მანქანა რა. აბარა ბიჭო წახვალ აბარასი ვა 200-250 დაჟე გავზომე და 3-4-ო 100-200-4-3 ეს უკვე მომეწონა ანუ სპირტი აკლდაზე ხარ ეს 60-ზე full boost-ი არ მოვიდა
და S70-დან წამოვიდა სავარაუდოდ რა, იმიტომ რომ S72 იყო ზეგან იმასთან ერთად რო დავაჭირე რა. S-ოსთან ერთად. ხო და 5-დან ვერ გამოვიდა, ეხა PESO 80 კილო მაგდენს ნახტად ვერ იზამს, რომ 0.7 მოეკლო და ეხა უეჭველი იგზნობა, რომ ამანქანას 900 პლუსი ცხენი აქვს საბურავზე, რადგან შესაბამის დროებს წერს, ეხა ნამდვილად რა. კარგი ბიჭია, მომწონს. ბიჭო, ხმა მაგარი აქვს რა. ეხა ერთს კიდე დავაჭერ და საბოლოო შედეგი ერთად ვნახოთ. უეჭველი ავე 4-იანიდან არ ვიცი რამდენად გამოვა, მაგრამ რო გამოვიდეს მაგარი გამისწორდება GTR-ით, რომელიც 3-იანს გამოაჩენს 100-ში ძალიან გაასწორებს. ანუ მევასება რა, აი ზუსტად ესეთი მანქანების ტესტ-დრაივი მევასე. სტოკ მანქანებს ყველა მეორე აკეთებს ტესტ-დრაივს და ყველა მეორე ჩიტავს, მაგრამ აი ესეც 3-წამიან, 4-წამიან თან GTR-ებს მარტო ჩვენ ჩითავთ არა. ზუსტად ეგაა ჩვენი არხის პლუსი, გამოიწერეთ, გადააზიარეთ, დააკომენტარეთ, დაალაიქეთ და ამაზე კიდე ძალიან ბევრ მაგარ მანქანებს შემოგთავაზებთ, ძალიან მაგარი ცხენებით. გარს მიდის. მაგრამ ცოტა ხანი კიდე რომ მათხოვოთ ეს მანქანა, მაგარ დაუმუღამებ 100-200, იმიტომ რომ რაღაცაები აქვს. რაზეც შეიძლება თამაში. 200-250, 338-ში გავიარე. ეხა და 100-200 ცუდი მქონდა, მესამიდან დავაჭირე და ბუსტით არ შევიდა და ამ კოლოფს არ ვიცი რა ემართება, მაგრამ იმენა არ მიშვებს რა. მე 6 სიჩქარეს მივცემ თუ არა და ბუსტს მითიშავს და ანუ რა ხდება ვერ დავამუღამე. თან ამის დიაგნოსტიკა არ მაქვს და თორე ძალიან მაგრა მიდის. ეხა მეორე და რომ მოვჭიმე ანტილაგით ძალიან წავიდა. ეს მანქანა მე რომ მყავდეს და ანუ მე რომ ვატუნინგებდე რა ჩემ ხელში რომ გადიოდეს ყველანაირ ცხენის დამატებას, ყველანაირ ნაწილის დაყენებას და ყველა დაჭერა ვიცოდე რომელი ფაზიდან, რომელი ტურბო უფრო ბუსზეა, რომელი ფაზიდან ჯობია რა აბაროძე სიჩქარების შეცვლა. ცოტა მეტი დრო რო გავატარო ამ მანქანასთან ერთად, სადღაც ერთი კვირა მაინც აი ბანზე რო გამოვიდი და ჩემებურად რაღაცები ტესტო. ამ მანქანას ამ ჯანით ეხა რა ჯანზეც არის 3.8-3-ში ვატარებ, იმიტომ რომ წვრილმანი რაღაცები დაუმუღამე, ეხა და ეგრევე დრომ დაბლა დაიწია 200-250-მან 0.1-0.2 დაბლა დაიწია. ეგ იმას ნიშნავს, რომ 200-250 თუ 3-3-ში გაიარა 100-200 ამას უეჭველი 3.8-3 ექნება რა, აი უეჭველს გეუბნებით მეგობრებო რა. ამას ჭირდება კიდე ცოტა ჩაჯდომა ლამაზად, გამოსვლა ტკბილად და ავი დაჭერა რა. მაგრამ მაგარია რა, ხმები აქ ძალიან მაგარი რა, ძალიან. ეს იყო მეგობრებო ჩვენი მორიგი YouTube ვიდეო და იმედია ეხა მაინც გამოიწერთ არხს, გადააზიარებთ, დააკომენტარებთ და რაც თავარია დაალაიქებთ, რადგან აი ესეთი შესანიშნავი ძალიან ბევრი მაგარი მანქანა გელოდებათ ჩვენ YouTube არხზე. ნუ რაც შეეხება GTR-ს ჩემი აზრით დავაფიქსირე, მე ზოგადად
BMW-ს მოყვარული ვარ, მაგრამ ყველა მაგარი მანქანა მიყვარს, ასევე GT-რიც. დღევანდელ დღეს ტანჯვას გაუძლო კოლოფი არ შემოგვეშალა, ეგ იმას ნიშნავს, რომ სახლში ბედნიერები დაუბრუნდებით ევაკუატორის გარეშე. Ну, რავი, ხა ბევრ თავს აღარ მოგაწყეთ, მე ის გადამჩენია დაგემშვიდობოთ მეგობრებო, თქვენ კიდე ის გადაგჩენიათ, გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ, რადგან მომდევნო ვიდეოთი ძალიან მალე დაგიბრუნდებით. კარგად იყავით.